მოზარდისა და გარემოს თემას დღეს ამით არ ვამთავრებთ და გადაცემის ბოლოს პროგრამა ირაოს ყველაზე პატარა მაყურებლებს ჩვენი სიახლე გვსურს წარმოუდგინოთ. იმედია ირაოს დღევანდელ გამოშვებასაც ტრადიციული გამოხმაურებები მოჰყვება და მოხარული ვიქნებით თუ მათ შორის პატარების წერილებსაც შევხვდებით. ახლა ნება მომეცით დაგემშვიდობოთ კეთილი სურვილებით და შემოგთავაზოთ ციდა. ნეტა მალე გავიზრდებოდე და მოვინახულებდე ყველაფერს. ჯერ პატარა ვარ, მაგრამ გავიზრდები და უფრო ხმამაღლა ავჩუხჩუხდები. მაშინ მთელი ქვეყანა იტყვის, ახალი წყარო დაიბადაო. ეს ყინულის ლოლოები ჩემი მშობლები არიან. ეს თქვენთვის არიან ცივები. მე კი როცა მაგრად ჩავეხუტები, იცით როგორ მაწყობენ? თუმცა დიდხანს კი არ ვრჩებით წყაროები ჩვენ მშობლებთან. სულ ცოტა ხანს. მერე კი ვემშვიდობებით და ჩვენთვის მივრაკრაკებთ, რომ გავიზარდოთ და დიდ რუხრუხა მდინარედ ვიქცეთ. სანამ მზე დამინახავდეს, ამ ღუმეში უნდა მოვინახულო ყველაფერი. ეს რა ლამაზი ლოლოებია. ჩემს დედიკოს როგორ გვანან? არა, ყინულისანი არ არიან. ჩვენ შენი დეიდები ვართ. რატომ ბნელა აქ დეიდებო? იმიტომ რომ მიწის ქვეშ მზის სხივები ვერ აღწევენ. მე რომ მათი ნახვა მინდა. სულ ცოტა ხანი მოითმინე და ნახავ. მანამდე კი შენ სანახავად მოსულებს მიეგებე და გაუმასპინძლდი. ეს ბავშვები ჩემ სანახავად არიან მოსულები. რა კარგია. დალიეთ, ძალიან სუფთა წყალია. შენი პირველი ნაბიჯი უკვე გადადგი. ახლა შეგიძლია გაბედულად შეხედო მზის სხივებს. დროა დაგვემშვიდობო და მიწის ზევით განაგრძო ცხოვრება. ნახვამდის. რა ლამაზი ყოფილა აქაურობა, მაგრამ ცოტა ცივა და ცის ნაფლეთებიც ვილვა. ნაფლეთები კი არა, ჩვენ ფიფქები ვართ. რატომ გაგიკვირდა, თოვლი არ გინახავს? არ მინახავს. იცი, თოვლო, ცოტა ცივი ხარ, სულ გამყინე. კარგი, კარგი. რაღაც არ გეტყობა. ნახე როგორ გეხუტება ეს ყვავილი. ჩამეხუტე, ჩემო პატარა. შენი კოპწია კაბა ცოტა თუ დაგისველდება, მაპატიე. სამაგიეროდ ფესვებს გაგითბობ და სიცივე ვერაფერს გავნებს. რა გულკეთილი ყოფილხარ. როგორ შემცივდა. ახლა კი ნამდვილად გავიყინე. თუმცა ცივი კი არის ყინული, მაგრამ ლამაზია. ხან დათუნიებს დაიხატავს ზურგზე, ხან ყვავილებს. სულ ყველგან თოვლია. არ მეგონა ასეთი თეთრი თუ იქნებოდა დედამიწა. მაგრამ რაც ქვევით ვეშვები, ჰაერი თითქოს თბებაო. ნეტა რატომ? ეს რა არის? მზის სხივები? ძლივს არ დავინახე მზის სხივები. ბიბინა ბალახი. რას ჩურჩულებ ბალახო? გაზაფხულის მოსვლას გილოცავ, ჩემო პატარა. გაზაფხული? თოვლი და ყინული ზამთრის ოინებია. გაზაფხულზე ყველაფერი იღვიძებს. ეს რა არის? ციდან პატარ-პატარა წყაროები ცვივა? არა, ეს გაზაფხულის შვილია, წვიმა. წვიმა? ხო, მე წვიმა ვარ. რატომ გაგიკვირდა? იმიტომ რომ პირველად გხედავ. რა ლამაზი და მხიარული ხარ. რა ცელქი ხარ წვიმა? რატომაც არა? მშვენიერ ხასიათზე ვარ და რატომაც არ ვიცელქო. მაგრამ ახლა უნდა დაგემშვიდობო. რატომ? იმიტომ რომ ახლა სხვები უნდა გავწუწო. ნახვამდის. რა კარგია ბალახო წვიმა, არა? მარტო წვიმა? მოიხედე, რა სილამაზეა ირგვლივ. როგორ იმშრალებს ის ყვავილი თავის წითელ კაბას. ეს ყვავილი წვიმასავე ცელქია. არა, ეს ყვავილი კი არა, პატარა ლეკვია. გამარჯობა. გამარჯობა. რა გაყვირებს? მაგას ჯობია ჩემთან ერთად ითამაშე. თუმცა ალბათ უარს მეტყვი, ამხელა ხარ და. ამხელა? მართლა რამხელა გავზრდილ ვარ, რატომ ბალახო? იმიტომ რომ მარტო აღარ ხარ. ახლა დიდ გზებს შენს დებთან და ძმებთან ერთად გაივლი. როგორ უხარია შენთან ყოფნა, ნახე? ახლა ყველანი ერთად ხართ და იმიტომ ხარ დიდი და ძლიერი. ნახეთ რა შემიძლია. ამ სიმაღლიდან გადმოხტომა ეხუმრებით? ხომ ლამაზია? ახლა ჩანჩქერი მქვია. ცოტა დავიღალე ამდენი ხტუნით. ხო, მართლა, კინაღამ დამავიწყდა. ჩემთან ახლოს ნაგავს როცა არ ყრიან, მე ყოველთვის სუფთა ვარ და გამვლელები ისე ვერ ჩამივლიან, რომ ჩემი კამკამა წყალი არ დალივან. იცით კიდევ რა მიყვარს? როცა ბავშვები მეთამაშებიან. ამ ძველი ხიდიდან რომ ხვდებიან, ვცდილობ, რომ არაფერი იდგინო, იმიტომ რომ ხშირად მოვიდნენ ჩემთან. ოჰ, გამარჯობა. გამარჯობა, შენც მდინარე ხარ? დიახ. და საით მიედინები? რა შეკითხვა? ყველა მდინარის ოცნებაა ზღვასთან შეხვედრა. ზღვა დიდი, ლამაზი და უძიროა. ცასავით. მართლა? მეც წამოვალ რა. სადღა წამოხვალ, უკვე მოვედით. ნახე როგორ ეფერება ზღვის ტალღები ნაპირს. ჩვენც ასე მოვეფერებით. რა მალე გავიდა დღე, მაგრამ არა უშავს. ხვალ ახალი დღე იქნება. ახალი ცხოვრება დაიწყება. ხვალიდან მეც ამ ვებერთელა ზღვის ნაწილი ვიქნები. მერე, როცა ძალიან დამცხება, ჰაერივით გამჭვირვალე გასაგრილებლად ცაში ავფრინდები და ღრუბელი ვიქნები. მერე ძალიან მომენატრება დედამიწა და ძირს მასთან ჩასახუტებლად დავეშვები, უკვე წვიმის სახით. მერე შევაგროვებ ჩემს ნაწილებს და ისევ პატარა წყაროდ მოგევლინებით. ახლა კი უნდა დავისვენო.